ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობ. სადღესასწაულო ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ. სარგებლობ თუ არა უბნის ექიმის მომსახურებით და კმაყოფილი ხართ თუ არა? ამ კითხვით სამხრეთის კარიბჭემ ადგილობრივებს მიმართა. ვიცი, კმაყოფილები ვარ ჩვენ, მაინდამაინც. შაქრის რეცეპტს ვღებულობ. რეცეპტსაც ვღებულობთ, გაუსინჯი ვარ კიდევაც. Ну, ყურადღებიანია რაც თავარია. კაი ექიმია რა. მერი მოსეშვილია. მაგრამ მე არ დამჭირვებია. ძალიან კარგი ექიმია, ძალიან კარგი გამოცდილი ქალია, მაგრამ არ დამჭირვებია და ღმერთ მარც დამაჭიროს ამ გაჭირვებულ ცხოვრებაში. არ დამჭირვებია და არც მისარგებია რა ვიცი და შეიძლება კარგათაც მოგვემსახურო და გჭირდეს რა ვიცი. ყველა დროს რას საჭიროა მზად არის ექიმი ჩვენი. მაყოფილი ვარ ჩვენი უბნის ექიმისგან. ხშირად მიმართავთ ხო? ხო, ხშირად, ძალიან ხშირად. კვირაში პასტი ორჯერ. მაგრამ მზად არის რომ პასუხი აგოს. მაყოფილები ვარ ჩვენი უბნის ექიმიდან. მე პამაჯიდანა ვარ. ახლა როცა დამჭირდება და მიჭირს მივდივარ და ყველანაირად თანაგრძნობას მიწევენ ანალიზებითაც და ყველანაირად წამლის დანიშნულთაც.